თავიდანვე სხვა არც არაფერზე მიფიქრია. ჩვენ სკოლაში იყო ანიმაციის სტუდიასავით და იქ ჩვენი ხელით მომშხავრებდით ფოტოებს, ვიღებდით ეგრეთ წოდებულ მულტფილმებს და მას მერე უკვე თითქმის სკოლასაც შევეშვი. რვა კლასის მერე და მთლიანად მემზადებოდი ამ პროფესიისთვის. სტუდენტობის პერიოდში ბევრ მოკლემეტრაჟიან ფილმს ვიღებდი, მაგრამ მაშინ ეს ფილმები ზოგი არსებობს, ზოგი არც არსებობს უკვე. და მე მომიწია, ასე ვთქვათ, მომიჯნავე პროფესიის ათვისება პროდიუსერობის, ვინაიდან ხვდებოდი, რომ ამ პროფესიის გარეშე რეჟისორი ვერ შეძლებდა ფილმის გაკეთებას. პირველი ნამუშევრები იყო თორნიკებ ზიავას ბუდე, გაგარაზმაძის შავი თუთა, შალვა შენგელის უცნობ ჯარისკაცები. ამას მოყვა უკვე სრულმეტრაჟიანი ფილმებიც, რომელიც ჩემი პროდიუსერობით გაკეთდა და 2014 წელს გამოვიდა ჩემი პირველი სადებიუტო ნამუშევარი როგორც რეჟისორის პატარძლები. პატარძლების მოქმედება ხდება ციხეში. თავარი მოქმედი გმირები არიან ქალები, რომლებიც ქორწინდებიან პატიმარ მეუღლეებთან. და პატარძლები არის, როგორც მათ ეძახიან, როდესაც ციხეში შეყვეთ. და აქედან წამოვიდა სათაურიც, ამაზეა ფილმიც. პატარძლები არის ცოლქვრის ურთიერთობა, ქმარი, რომელიც ციხის კედლებს მიღმაა და ცოლი დარჩენილი გარეთ იმ საზოგადოებაში, რომელმაც ქმარს მიუწესა ეს ადგილი. თავარი გმირი არის ნუცა, ქალი, რომელიც ახერხებს, რომ მოუაროს ოჯახს, ისე რომ თითქოს არ შეიმჩნიოს ის გარემოებები, რაშიც მის მეუღლეს უწევს ცხოვრება. ეს არის ერთგვარი კავშირი ქმარსა და გარეთ დარჩენილ სამყაროს შორის. ის რჩება ერთადერთ კონტაქტად მის მეუღლესთვისაც და ნელ-ნელა ხვდებით, რომ რამდენად გაუსაძლისია ეს ყოფა. და ხედავთ, თუ როგორ ახერხებენ ისინი გადარჩენას, მათი სიყვარული თითქოს კიდევ უფრო ძლიერდება და მეუღლეს გრძნობს ამას და ფილმში არის ესეთი მიშიმას პატრიოტიზმი ნახსენები, ანუ ცოლქვრის ამბავი, რომლებიც ერთ ბედს იზიარებენ და მათი თავგანწირვაც არის საერთო. ჰორიზონტის შემთხვევაში გიორგი, რომელიც ესე გაერიდება იმისთვის, რომ დააბრუნონ, აღმოჩნდება კუნძულზე, ის თითქმის არ საუბრობს თავის შინაგან მდგომარეობაზე და თავის პრობლემებზე, მაგრამ აი ეს გარემოა, რაც მას ეხმარება, რომ გავიგოთ რა ხდება მასში შიგნით. საერთო თითქოს აქვს ამ ორ ფილმს კი ორივე სიყვარულზეა. პირველი თუ არის ძლიერ გზნობაზე, რომელიც კედლებსაც და ყველა ბარიერს გადალახავს, მეორე არის სიყვარულის ნელ-ნელა გაქრობაზე, რომელიც იწვევს ადამიანის კვდომასაც. ყველა ფილმს თავისი პრობლემები აქვს, აუცილებელი პირობა საერთოდ ეს თითქოს ჩვენ პარავთ ცხოვრებას და ცხოვრებას მაქსიმალურად ცდილობს, რომ გაგვიწიოს წინააღმდეგობა, რომ მივიღოთ ის, რაც გვინდა. ჰორიზონტის შემთხვევაში ეს იყო ქარი, თოვლი, პალიასტომი გაიყინა, ნუ ვიზუალურად ეს ძალიან ბევრს მატებდა ფილმს, მაგრამ ჯგუფისთვის და მსახიობებისთვის იყო რაღაცა გადარჩენისთვის ბრძოლა ყოველი დღე. პატარძლების შემთხვევაში ვიღებდით ორთაჭალის ციხეში, სადაც ძალიან დამთკუნველი გარემოა და ჩვენ მოგვიწია შესვლა მაშინ, როდესაც პატიმრები რამოდენიმე დღით ადრე გაიყვანეს და ჩვენ ამ საკნებში, სადაც კიდევ შემორჩენილი იყო მათი ჩაი თუ პური, გვიწევდა შესვლა და ეს ფაქტორი მოქმედებდა ჯგუფზე. ყოველთვის მინდა რაღაც მეტი გავაკეთოთ და ახლა რომ ვუყურებ, ფიქრობ ხოლმე, რომ სულ სხვანაირად გავაკეთებდი, მაგრამ იმ გარემოებებიდან და ემოციონალობიდან, რაც ჰქონდა, ასე თუ ისე შედგა ეს ფილმები, მათი პრემიერა შედგა, მაყურებელმა ნახა, ეს უკვე წარმატებაა.